რაც შეეხება დღევანდელი ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკს, ბატონი გიგა შუშანია, გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია, ქუთაისის მერობის კანდიდატი. გადაცემის დასაწყისშივე აღვნიშნე, რომ დღეს მერობის კანდიდატები გვყავს. გამარჯობა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. მადლობა, რომ მოგზანდით. მოკლედ მერობის კანდიდატები გვყავს. პირველი კითხვა, რაც როგორც პირველ სტუმარს დაუსვა, ასევე თქვენ მინდა დაგისვათ, რატომ გადაწყვეტეთ გახდეთ ქალაქის მერი? უკან რამდენად დიდი გამოცდილება დგას თქვენს უკან და რამდენად დიდი ამბიცია იმის რომ იყოთ კარგი ქალაქის მერი. ეხლა საკუთარ თავზე ლაპარაკი ძალიან რთულია და არც ვაპირებ რომ დავიწყო, ვიც ძალიან მიცნობს და ძალიან ბევრი ადამიანმა იცის ჩემი საქმიანობის შესახებ, უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურმა საბჭომ ერთხმად ქუთაისში მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ მე მქონოდა პატივი ქუთაისის მერობის კანდიდატი ყოფილიყავი გაერთიანებული ოპოზიციიდან, იმ ბლოკიდან, რომელიც შეიკრა ეხლა წინასაარჩევნოდ და რომელიც არის მთავარი ოპოზიციური ძალა ქვეყანაში, რომელიც არის ერთადერთი გამოკვეთილი ყველა კვლევებით ალტერნატივა ივანიშვილის რეჟიმის და აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს კონკრეტული წყობრი გეგმა იმისათვის, რომ ქუთაისში შევცვალოთ ის სიტუაცია, რაც არის, დავასრულოთ უიმედობა პირველ რიგში, დავასრულოთ აი ეს კვერცხითა და საღებავებით ბორბენალი ჩინოვნიკების ეპოქა, რომელიც არ შეეფარება ამ ქალაქის ტრადიციებს და ეს არის სირცხვილი და ნამდვილად ძალიან რცხვენია, მე როგორც ქუთაისას და დარწმუნებული ვარ, ყველა ქუთაისას რცხვენია, როცა ტელევიზორს ჩართავ და აი ამ ჩინოვნიკებს უყურებთ და ერთმანეთთან ეს უბედურება უნდა დამთავრდეს ამ ქალაქში, ქუთაისში უნდა დამთავრდეს უიმედობა, ქუთაისში უნდა დასრულდეს ეპოქა, როდესაც ყოველ მეორე ხარ რო გააჩერო ქუთაისელი პასპორტით ხელში ელოდება საზღვრების გახსნას, რომ ეს ამ ქალაქიდან გაიქცეს, რომ ოჯახები გამოკვებოს შიმშილისაგან და ჩვენ უსმენთ ამ დროს კონკრეტული გააქსუებული ჩინოვნიკების ლაპარაკს და დამადლებას, რომ აი რო არ მიდიან ქუთაისიდან თურმე 6000 ლარიანი ჩინოვნიკები ბიზნესში, ესე რომ ვთქვა და ბიუჯეტის ტენდერებით გამდიდრებული ჩინოვნიკები ქუთაისიდან თურმე მათ უყვართ ქუთაისი და იმ ადამიანს, რომელიც გარბის რო საკუთარი შვილები გამოკვებოს შიმშილისაგან ისნას, იმას არ უყვარს ქუთაისი და იმიტომ მიდის თურმე რომ დაახინებული ცხოვრება ქონია. ეს ცინიზმი უნდა დამთავრდეს ჩვენ და რაც თავარია ჩვენ უნდა შევეშვათ და დავამთავროთ დაპირისპირება ერთმანეთთან და მე მაგალითად ვაპირებ რომ ვიყო ყველა ქუთაისელის მერი მიუხედავად მისი პოლიტიკური კუთვნილებისა. ვიყო მაგალითად იგივე ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების მერი, ევროპული საქართველოს მხარდამჭერების მერი, ქართული ოცნების მხარდამჭერების მერი, ჩვენ უნდა ვიყოთ ქალაქის ინტერესების წარმომადგენლები და არა კონკრეტული რაღაც პოლიტიკური ჯგუფებისა. სამწუხაროდ ეს ტრადიცია არსებობდა, იყო ადრეც იყო ეს ამ ტრადიციას რა უდგას სათავეში, რატომ არის ეს ტრადიცია? ინჯი არასწორი შეხედულება, იმიტომ რომ მერიც, პრეზიდენტიც, ქვეყნის მმართველიც, პრემიერიც ყველა არის თითოეული მოქალაქის სათავეში და არ არის ის მხოლოდ მისი კონკრეტული ამომრჩევლის, ვთქვათ, მერი. სამწუხაროდ დღეს გვყავს ჩვენ მმართველი ჯგუფი რაღაც კონკრეტული ერთეულები. სამწუხაროდ ძალიან ბევრი პროფესიონალი მუშაობს ქუთაისის მერიაში, იმერეთის გუბერნიაში, რომელთანაც მე პირადად მიმუშავია, ვიცი მისი პროფესიონალიზმის შესახებ, მაგრამ ეს ადამიანები დღეს მათი რესურსი და პოტენციალი საერთოდ გამოუყენებელია, მათ მოაჯდა თავზე აბსოლუტურად ნაციონალი მუშაობს მერიაში. ნაციონალი, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს დაყოფა ნაციონალი არც ერთი არ არის. ნაციონალი ეს ადამიანები იყვნენ ადამიანები, რომლებიც 2012 წელს სწორედ ნაციონალური მოძრაობის ამდენ მისცა ძალიან ბევრმა დაუჭირა მხარი და ეს მათი არჩევანი იყო და ისეთივე ადამიანი ყველა თავისუფალია თავის არჩევანში. ეხლა ეს არის ქართული ოცნების დაყოფა, შენ ნაციონალი ხარ, შენ იმას გამარჯობა რატო უთხარი, შენ მე ეს იმდენად მავნე ჩვევაში გადაიზარდა, მაგალითად წინამერი მურღულიას, როდესაც ჭეღვარია მოვიდა, ჭეღვარიას ჯგუფი წინამერის შენ იმას რატო ეუბნები ამას და ეხლა შემთხვევაში არ იქნება ეს რომ ეს უნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ შეუძლებელია ესე გაგზელება და კიდევ უფრო თავად პირველ კითხვაზე რაზეც დავიწყე ეს ყველაფერი, მინდა გითხრათ რომ თავი პრობლემა რაშია? სამწუხაროდ ეს ჩინოვნიკები არიან არაპროფესიონალები დღეს და ერთადერთი რო კითხოთ რისთვის გინდა ხელისუფლებაში, რატო იბრძვი რომ მოხვიდე? ვერ მოგიყვებიან ვერც ერთ პროექტს რომელიც დასამთავრებელია. ვერ მოგიყვებიან რომ აი ეს დავიწყეთ ეს რეფორმა და უნდა მივიყვანოთ ეკონომიკაში, აი ეს წინსვლა გვაქვს და ყველგან ჩავარდინებია, ყველასფერო კტება, კორუფცია ყვავის ქვეყანაში და ერთადერთი რაც აინტერესებს არის საკუთარი კომფორტი, საკუთარი
ახლობლების დასაქმება, აინტერესებს ტენდერებში ვინ რომელს და ამაზე გამალებული ერთმანეთს ხოცავენ და კლავენ და ყველა უყურებს აი ამ რა ქვია გლადიატორების ჩხუბს ხელისუფლებაში ტენდერის დარჩება და თითეული აი ეს ფული და საბოლოო ჯამში ქუთაისელები და ქართველი ხალხი ღარიბდება და ეს ჩინოვნიკები ელემენტარული კიდევ ერთხელ რაღაც ელიტა გარკვეული რომელიც ქართულ ოცნებასთანაა დაახლოებული მდიდრდება ყოველდღიურად და ეხლა დაბრძგალებული სახეები გაღიმებულები გასუქებულები კარგად გვიმტკიცებენ და ხვდებიან ადამიანებს და ეუბნებიან რომ აი ხვალიდან იქნება ნათელი მომავალი 7 წელი 8 წელი არაფერი არ გავაკეთე მაგრამ აი ხვალიდან გამოსწორდები და გავაკეთე ასეთ სიტუაციაში თქვენ რატომ დათანხმდით ამ შემოთავაზებას არ არის გარკვეულწილად რისკზე წასვლა არ არის ეს ძალიან რთული საპასუხისმგებლო მოვალეობისადმი აი საკუთარი თავის დათმობა და ცხოვრებისაც კი წლების ცხოვრებაც რისკია და როდესაც მე კიდევ ერთხელ ვამბობ ნაციონალური მოძრაობა და გაერთიანებული ოპოზიცია არის გუნდი რომელმაც ბევრი რამე გააკეთა მათ შორის ამ ქალაქისათვის მიუხედავად შეცდომებისა მიუხედავად იმისა რომ ბევრი რამ სხვანაირად უნდა გაკეთებულიყო და ძალიან ბევრი რამ მაგალითად საპარლამენტო სტატუსის გულისხმობ ძალიან ბევრი ობიექტი რომელიც ქართული ოცნება ეხლა რო ამბობს და კლიპებში დღეს დადიან და ამაყად აკეთებენ ამას და მათ კლიპებში ჩანს სწორედ ნაციონალური მოძრაობის გაკეთებულია და ერთი ტურისტული ობიექტიც კი არ შეუმატებიათ მაგალითად და ერთი რამ არ გაუკეთებიათ 8 წლის განმავლობაში თუ არ ჩავთვლით მაგალითად თეთრიც რომელიც გაუბედურეს და საერთოდ რო არ გააკეთებიათ ჯობდა მე მგონი დამეთანხმება ყველა ქუთაისელი რას გავს ეს მართლაც ისტორიული ძეგლი რომელმაც საუკუნეზე მეტია არსებობდა და ჩვენი ქალაქის სიამაყე იყო აი ვერ ბაგრატის ტაძარზე რამოდენიმე თვის წინ მაგალითად მე პირადად ხაძზე გადამცეს რომ აი შვილიშვილები და შთამომავლობა არ გაპატიებ რა თქვენ ბაგრატს გაუკეთეთო და ეს დეპუტატები ურავლესობის მთელი ეს პოლიტიკური ელიტა ნახეთ წარდგენის დროს როგორ იყვნენ ამაყად აღდგენილი ბაგრატის წინ და როგორ აგვიმტკიცებდნენ რომ რამაგარია ბაგრატი რამაგარია აეროპორტი თურმე რომელზეც სისხლისამართლის საქმეა აღზრული რომ მაგალითად რეაბილიტირებული ცენტრი რომლის პროექტირების დაწყებას მე მოვაწერე მაშინ 2007 წელს ხელი და პროკურატურაში დამარბენიებდნენ რატო გააკეთე ესო და რა მოტივი ჰქონდა რომ აკეთებდი ქუთაისო ხო ამასთან დაკავშირებით ეს ადამიანები დღეს ამით ამაყობენ მაგრამ თავარი ეს არ არის წარსულზე ლაპარაკი თავარი არის მომავალი და ჩვენ თავარი მე მაგალითად მინდა აი აქ ეს არის ჩვენი ბუკლეტის ნაწილი რომელიც ყველა ოჯახში შედის ეხლა დარეგისტრირებულია და აქ არის სწორედ რეგისტრაციის თარიღი პარლამენტში დარეგისტრირდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ და მე ვამაყობ რომ ამ ისტორიული პროცესის არა წარმდგენი არამედ მონაწილე ვარ ამ კანონპროექტის ეს არის კანონი ქუთაისის განსაკუთრებული სტატუსის შესახებ ეს არის კანონი რომელიც ერთხელ და სამუდამოდ ქუთაისის ფუნქციას განსაზღვრავს ეს არის საპარლამენტო ქალაქი არამედ პოლიტიკური ფუნქცია ეს არის და ამ კანონში წერია რომ პარლამენტის ადგილსამყოფელი არის ქუთაისში და ის სრულად იფუნქციონირებს აქ წერია ის რომ ქუთაისლები და ეს იყო ჩვენი მთავარი შეცდომა რომ დამლაგებელი თბილისიდან მუშაობდა პარლამენტში და სწორედ ამიტომ 70 ადამიანი ვიდექით იქ პარლამენტის დასაცავად ჩვენ მხოლოდ ამიტომ ქუთაისლებით უნდა დაკომპლექტდეს არა მარტო პარლამენტის აპარატი არამედ მთავრობის წარმომადგენლობა და ის სამინისტროები რომლებიც ქუთაისში უნდა გადმოვიდნენ ამასთან დაკავშირებით და ეს არის ერთი და ქუთაისი უნდა გახდეს პოლიტიკური ფუნქცია ამასთან ერთად ამ კანონით საქართველოს მთავრობას იღებს ვალდებულებას რომ 5 წლიან ქუთაისის განვითარების გეგმას თავისი ფინანსური უზრუნველყოფით დადებს რომ ქუთაისი 5 წლის თავზე მთლიანად იყოს მზად აი ამ ფუნქციის შესასრულებლად ეს იქნება ინფრასტრუქტურა შენობები კანალიზაცია წყალი გზები და ასე შემდეგ და რაც თავარია ერთხელ და სამუდამოდ აი ამ კანონში წერია რომ ქუთაისის მერისა და ქუთაისის საკრებულოს გადაწყვეტილებები ქუთაისელთა გადაწყვეტილებები სავალდებულო იქნება საქართველოს მთავრობისათვის აი ამ პროგრამის გათვალისწინების დროს და ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდება ეპოქა როდესაც ქუთაისის ბედს საშუალო დონის ჩინოვნიკები წვიდავდნენ დედაქალაქში ისე რომ საერთოდ არ იცოდნენ და ნამყოფი არ იყვნენ ქუთაისში გავლითაც კი და აი ამ კანონით საბოლოო ჯამში ასევე მიიქნება გადაწყვეტილება მიღებული იმასთან დაკავშირებით რომ ეს სამარცხვინო ბიუჯეტი რომელიც ქუთაისს და გაცილებით მეტი აქვს დღეს პირველ აღს რომელსაც კაციშვილი არ უყურებს ვიდრე საქართველოს მეორე ქალაქს ბიუჯეტი და ეს დამოკიდებულია მილიონით მეცვიცებს ნაკლებს საშუალო დონის ფინანსთა სამინისტროს შინოვნიკზე ეს დასრულდება და ქუთაისის ბიუჯეტის ათვლა მოხდება ერთ სულ მოსახლეზე მინიმუმ 1000 ლარის ოდენობით ეს იქნება საშუალოდ და მინიმუმ 150 მილიონი ლარი და საკმარისი იქნება პირველ ეტაპზე ქუთაისის ფუნქციონირებისათვის ასევე აქ წერია რომ ყველა დაურეგისტრირებელი მიწა აუცილებლად ავტომატურად გახდება ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკუთრება და აღარ მოგვიწევს ხვერწნა ისევე ეკონომიკის სამინისტროს შინოვნიკებზე ეს მომეცი და ის მომეცი და აქ სასტუმრო მინდა და აქ რაღაცის გაკეთება მინდა
ეს იქნება კიდევ ერთხელ უფრო გარანტი იმისა, რომ ქუთაისი შეიძენს ფუნქციას და დაიწყება სამუშაო ადგილების შექმნა. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს პროექტი და პროგრამა, რომ ქუთაისს აქვს სრული პოტენციალი გახდეს სამხრეთ კავკასიის ტურისტული ჰაბი. აი აეროპორტის პოტენციალი, რომელიც დაკეტილია დღესთან თლიანად გამოყენებული, არა მარტო ვიზი არის, არამედ რაინი არის და კიდევ ევროპაში არსებობს უამრავი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები, რომლების შემოყვანას თავისუფლად შეიძლება თუ იქნება ნება და თუ არ იქნება კორუფციული რაღაც კარტელული გარიგებები ქართულ ავიაკომპანიებსა და მთავრობას შორის. ქუთაისის აეროპორტი უნდა გახდეს კონკურენციის სფერო და ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია აი ამის გაკეთება და გარდა ამისა, ამ ფრენების გარდა და ტურისტების გარდა, ჩვენ ტურისტები უნდა დავაკავოთ ქუთაისში. ამიტომ ჩვენ ვაპირებთ მაგალითად ისეთ ტერიტორიებზე, როგორიც არის ძველი ციხე, ყაზარმების ეგრეთ წოდებული და ისეთი მიტოვებული ადგილები, რომელიც საკმაოდ დიდია, ბევრია ქუთაისში, გამოვაცხადოთ თავისუფალი ტურისტული ზონები და ყველა ახალი ინვესტიცია სასტუმროსი იქნება ეს ტურისტული ინვესტიცია გავათავისუფლოთ გარკვეული პერიოდით გადასახადისაგან და ამით ხელი შეუწყოთ ტურისტული ინდუსტრიის განვითარებას ქვეყანაში და მსუბუქი მრეწველობა. ქუთაისი ოდითგანვე იყო გამორჩეული სამკერვალო მიმართულებით, მაგალითად და ძალიან ბევრი სამკერვალო ფაბრიკა დღეს გაჩერებულია და ჩვენ დროს დაიწყო რამოდენიმე გაიხსნა და ბრენდების შეკერვა დაიწყო და დღეს დაიხურა სამწუხაროდ ისევ კორუფციული რაღაც ქართული ოცნების გარიგებების გამო. აი ეს და ჩვენ ყავს უამრავი პროფესიონალი პერსონალი და ძალიან მნიშვნელოვანია და ახლის მოძიება არ დაგჭირდება, რომელიც ამ სფეროში დასაქმებული იყო და აბრეშუმის წარმოება დღეს მსოფლიოში აბრეშუმზე მოთხოვნის 60% არის მხოლოდ დაკმაყოფილებული მიწოდები და 40%-ის დეფიციტი არსებობს და ქუთაისს აქ ჰქონდა ამის ტრადიცია და ამის აღდგენა შეიძლება სპეციალისტებთან და პროფესიონალებთან ერთად, რომ აი ეს დეფიციტი სწორედ ჩვენი წვლილი შევიტანოთ და ექსპორტზე გავუშვათ ჩვენი პროდუქცია და ქუთაისს სავსებით აქვს შესაძლებელი, მაგრამ კიდევ ერთხელ მთავარია ჩვენ დავამთავროთ აი ეს იწილო, რასაც უყურებთ ეთერში, კიდევ ერთხელ ჩინოვნიკები ოპოზიციას ხანკვერცხები დაძდევენ, ნაცვლად იმისა, რომ თავის პრობლემებს აგვარებდნენ, დავამთავროთ კორუფცია, ერთი და იგივე გადათხრილი ქალაქი, მილიონობით ლარი იყრება წყალში, იხარჯება და ისევ გადათხრილი ქუჩების ქალაქაჩებით, იგივე ქუჩები გადათხრილია, აგერ სოციალურ საცხოვრებელში, რომ სადაც 4 მილიონი მოიპარეს და ჩაიდეს ჯიბეში, ისევ ინგრევა მიუხედავად ამ ყველაფრისა, ისევ აუდიტის დასკვნა არსებობს 45 ქუჩა, რომელიც გააკეთა ქართულ მოოცნებამ, ისევ თავიდან გასაკეთებელია და აი ეს უბედურება, ეს და რაც დავარია, ესეთი არის ჩვენი ქალაქი თუ რისი ბრალია. ქუთაისლებს როგორ არ უყვართ, მაგრამ სამწუხაროდ ქუთაისის ხელისუფლებაში მოაჯდნენ ადამიანები, რომელსაც თავისი კეთილდღეობის, თავისი კომფორტის გარდა არ აინტერესებს არაფერი. ეს ხო ფაქტია. ქუთაისი რო ტყიოდეს ელემენტარულად იმ საცხოვრისში ხო ვიღაცა მივიდოდა 6 წლის განმავლობაში. დღეს კი არ მივიდოდა და ეთყოდა ხმამომეცით მე ისე, იმიტომ რომ არამედ როდესაც ის იყო პასუხისგებელი ამ ფულის ხარჯვაზე, მივიდოდა შეწუხებული და ეთყოდა აი არ ცხოვრება, ლიფტი რო ვარდება, სახურავი რო ბავშვებს თავზე ეცემა და შეიძლება ვინმე ღმერთმა გადაარჩინა რამოდენიმეჯერ რომ უბედური შემთხვევა არ მოხდა, რომ აი ეს ფული ვინც წაიღო მოვატანიოთ უკან გამოძიება დავიწყოთ. არა, ის ადამიანები ვინც ეს ფული მოიპარეს, მის კამპანიაში არიან ჩართული და ამ ფულით ფინანსდება ძირითადად ეს ბილბორდები, სადაც ყველგან თავდა. ქართულ ოცნებას ეხა გონია რომ მაგალითად მის ბილბორდის ბოც ლურჯად თუ გაღებავენ, ეს აინტერესებს ქუთაისს. იმას არ აინტერესებს რომ რაში აინტერესებს ეხა ქუთაისის გაჭირვებულ მოქალაქეს, რომელიც კიდევ ერთხელ იძულებულია წავიდეს ამ ქალაქიდან რომ შვილს რაიმე აჭამოს, ლურჯად იქნება ეს ბილბორდის ბოძი გაღებული და საერთოდ იქნება თუ არა ეს ბილბორდი, თუ ნაცრისფერი იქნება, თეთრი თუ შავი, ხო? რაში აინტერესებს? თუა თქვენი ფოტოები. ჩემი არის როგორც მერობის კანდიდატის ბატონ გრიგოლ ვაჩაძის. არ იქნება, მე პრინციპულად არ იქნება არც ბილბორდი, მე პრინციპულად თქვი არ იქნება ჩემი არც პლაკატი, მე კარდაკარ დავდივარ, მაგრამ ბუკლეტები დაბეჭდილი, ეს ბუკლეტები ყველა ოჯახში შევიდა და მე ვცდილობ რომ მაქსიმალურად ყველა ოჯახში დავაკაკუნო, შევიდე. ეხლა ბილბორდებით და პლაკატებით გაცნობას არ ვაპირებ ქუთაისლებთან, მე ვაპირებ ჩემი პროგრამებით, უშუალო კონტაქტით, მიყურებთ ეხლა დღეს არ დამიწყე მე პოლიტიკური საქმიანობა და არჩევნების წინ ერთი თვით ადრე არ გამოუცხადები ვარ ქუთაისელებს ამ პრობლემებზე სასაუბრად დამერწმუნებით, რომ საკმაოდ დიდი წელია, მათ შორის საკრებულოშიც ხშირად საუბრობ მე ამ პრობლემებზე, ამ პრობლემების ირგვლივ ხშირად მიწევს მე საუბარ და კიდევ ერთხელ ახლა დამატებით რაღაცა დაბინძურება ქალაქის და ამ პლაკატების ომი და მე წუწუნი არ გამიქრეს პლაკატი ჩამომიხილეს და ესე შემდეგ. ხო, ისე და
სადაც არ მგონია რომ ეს მნიშვნელოვანი იყოს, ჩემი აზრით, ჩემთვის მნიშვნელოვანია მოქალაქეებთან კომუნიკაცია, პირადად ამ პროგრამების გაცნობა, აი ამ კანონზე მუშაობა მაგალითად და გამიზრდება და შეტანა და მე მინდა ქუთაისლებს უთხრათ დღეს თუ გუშინ იყო ბოლოსტომა აღარ მახსოვს პარლამენტის და ქართული ოცნებამაც უარი ვეთქვა და ვერ ჩააგდო ბოლოსტომაზე ეს კანონპროექტი დარჩა რეგისტრირებული ისე პარლამენტში, მას ჭირდება რამოდენიმე თანხლები პროექტი და ამას ჩვენ უახლოეს პერიოდში წარვადგენთ პარლამენტს და ახალი პარლამენტი, სადაც ოპოზიცია იქნება წარმოდგენილი, დარწმუნებული ვარ უმრავლესობით მიიღებს ამ კანონს და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ეს იქნება შოლა ქუთაისის. ეს იქნება რა თქმა უნდა საწყისი ყველაფრის ამოსავლისა, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით. ინვესტიციები, ქალაქ ჭირდება ფული, რომ თეატრი გავარემონტოთ, ქალაქ ჭირდება რომ სპორტს მივხედოთ. სეკვესტრი ბოლოს როდის გაგიგიათ ქუთაისში? ბიუჯეტი სეკვესტრი 1.200.000 ჩემცირდა ქუთაისის შემოსავლები და ამ დროს ერთი თეთრი არ მოუკლია არც მერც არც მოადგილეს და ქართული ოცნება დღეს რას გვეუბნება რომ კრიზისი არის ჩემთვის, თქვენთვის, თურმე ჩვენ უნდა გაგვიზრდეს ყველაფერი, ჩვენ არ გვექნება შემოსავალი, ჩვენ უნდა მოვიკლოთ ყველაფერი და ჩვენ უნდა ლარი გავარდეს სადღაც და მათ ეს არ ეხებათ. არც ერთი თეთრი არ შემცირებულა მათი ხელფასები, მათი შემოსავლები, ეს უბედურება ხდება და უფრო მეტიც ეს სპორტზე ვსაუბრობდი. დღეს აი ამ ბიუჯეტში რა წერია ბოლოს წითელი დიდი ასოებით მიაწერეს რომ ვერცეთ საერთაშორისო ტურნირზე ჩვენი წარმატებული სპორტსმენები ქუთაისის ბიუჯეტიდან ვეღარ დაფინანსდებიან, იმიტომ რომ ფული არ აქვს ბიუჯეტში, მაგრამ ფული არ აქვს ამ სპორტსმენებისთვის, ამ კულტურის სფეროს წარმომადგენლებისთვის და თავისთვის რა თქმა უნდა აქვს, იმიტომ რომ არაფერი არ მოგვიყვება. კარგად იხართ თქვენ და მოსახლეობას ხვდებით. რა ჭირდება და რა სიტყვით მომავალი ქალაქის მერისაგან ის ამომრჩევლები, რომლებიც უნდა მოვიდნენ აი ახლა თვის ბოლოს და ხმამისცენ მათთვის ასურველ კანდიდატს. პირველ რიგში მე ესეთი გაჭირვებული, ესეთი უიმედო, იმედგაცრუებული ქუთაისი დიდი ხანია 53 წლის ხვდები და საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს პოლიტიკაში ყოფნის დაახლოებით 20 წლიანი არ მინახავს. იმიტომ რომ ძალიან უჭირს ქუთაისს უფუნქციოდ კიდე იცლება და მართლა გუწევად ვამბობ რომ აი ეხლაც რო გავიდეთ და გავაჩეროთ ადამიანი გეტყვის ან პასპორტით ან სად შეიძლება ვიზის აღება არ ოდის გაიხსნება საზღვარო გაიქცეს იმიტომ რომ ის ვისაც შემოსავალი ქონდა მასაც აღარ აქვს შემოსავალი ყველანაირი გააკეთეს ქუთაისსათვის გაუკეთეს ქუთაისს რომ სამუშაო ადგილები ყოველდღიურად გაქრეს ფუნქცია წაართვეს და ასე შემდეგ გუშინ მაგალითად და დღეს ქონდა რა ჩვენ ქონდა ლექტორ-მასწავლებლებთან შეხვედრა და აკაკი წერეთლის უნივერსიტეტი რომელიც იყო მე დავამთავრე ეს უნივერსიტეტი და რომელიც იყო წერა განათლების და ნამდვილად ერთ-ერთი წარმატებული უნივერსიტეტი იყო რეგიონში სულ ზღაპავს დღეს ფინანსურად ძალიან მძიმე დღეში არიან და ყურადღების მიღმა არიან ჩვენ არ გავართ ქართულ ოცნებას ეხლა რომ ებრძვიან მაგალითად პარლამენტ ჩემობას ეხლა ველობილიკები აყარეს იმაზე აღმაშენებაზე ნაციონალური მოძრაობის დროს გაკეთებული არ ერქვეს და ებრძვიან იმას რაც წინა ხელისუფლებამ გააკეთა ჩვენ რა თქმა უნდა შეუძლებელია ქუთაისი არ გიყვარდეს შენი ქალაქი და გიყვარდეს და წინააღმდეგი იყო მაგალითად ახალი უნივერსიტეტის გაკეთების მაგრამ შენ რომ მეუბნები მე და მეუბნებიან ქუთაისლებს რომ აი ხვალ ჩამოვა 60,000 სტუდენტი და ეს ჩაანაცვლოს პარლამენტის ფუნქციას რომ ეს ეკონომიკას გამოაცოცხლეს და ბოლოს გამოაცხადეს 1000 სტუდენტზე და 262 სტუდენტი მივიღეთ ჩვენ და ისიც ვერ შევავსეთ ხო და ეს სტუდენტები ახალი სტუდენტები არ ჩამოსულან მიიღენ აკაკი წერეთლის უნივერსიტეტის ქუთაისის უნივერსიტეტის და ეს უნივერსიტეტი გახდა ჩვენი უნივერსიტეტების არსებული უნივერსიტეტების კონკურენტი შიგნით და საბოლოო ჯამში ეფექტი ის ვერ მივიღეთ. რა თქმა უნდა, ჩვენთვის თავარი არის რომ გარემონტეს ლაბორატორიები, გპ-ის შენობა ეგრეთ წოდებული, რომელიც უნიკალური არქიტექტურული ძეგლია, იგივე სუბტროპიკული შენობა ინგრევა, დღეს პირდაპირ მნიშვნელობით შედი შიგნით ცარიელი ინგრევა და გაუბედურებულია, ხო? არც ერთი ლაბორატორია არ გაკეთებულა, არ ხდება გადამზადება ლექტორ-მასწავლებლების და ქუთაისიდან სტუდენტები იმიტომ კი არ გარბიან ადამიანები სასწავლებლად თბილისში ან სხვაგან რომ აქ განათლების მიღება არ შეიძლება თქვენ მითხარით რომ დაამთავრეთ და დამერწმუნებით რომ საკმაოდ კარგი განათლების და მე არ უჩივარ ეხლა განათლების პრობლემა ნამდვილად არ მქონია არსად ჩემ კარიერის დროს და არავის არ უთქვამს რომ ცუდი განათლება აქვს მიღებული უბრალოდ გარბიან რომ აქ სამუშაო არა პერსპექტივა არ არის შემდგომ რა უნდა გააკეთოს ამ უნივერსიტეტ დამთავრებულმა სტუდენტებმა ამ ეს არიციან და ამის გამო გარბიან სწორედ ამ ქალაქიდან და ჩვენმა შექმნათ ფუნქცია და ფული და ეკონომიკა გვჭირდება იმისათვის რომ საუნივერსიტეტო ცხოვრებაც გავაცოცხლოთ სპორტულიც, კულტურულიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ რამდენად შეიძლება თქვენ როგორც ქალაქის მერი
კორუფციას ებრძოლოს. იმ კორუფციას, რომელიც აღნიშნავთ თქვენ, რომ ყველა სფეროშია დღეს ჩვენს ქალაქში და რომლის გამოც ბევრი რამ ვერ მიდის წინ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქალაქიც ნადგურდება სწორედ კორუფციით. ეხლა ძალოვანი ფუნქციების თემაა გამოვლენა, მაგრამ მერის პირდაპირ პრეროგატივა, რა თუნდა ამას კორუფციის და დიდი ცოდნა განათლება, როდესაც მიდიხარ, აი თუნდაც ის სოციალურ საცხოვრებს. რო ნახულობ 4 მილიონი დახარჯა და შენმა კონკრეტულმა სამსახურის უფროსმა ხელი მოაწერა, ჩაიბარა ეს ობიექტი და ინგრევა, ლიფტი ჩამოვარდა, თავზე დაეცა ჭერი, ფული რო აქვს იმას აღებული და ხელი რო დააფარა იმ კონკრეტულ რა ქვია, შემსრულებას, რა თუნდა ამას ეს ადამიანი უნდა გააჩერო მერიაში, ის თეთრი ხიდი გააკეთა. მიუხედავად იმისა, ოპოზიცია, არასამთავრობო ორგანიზაციები ყოველდღე ვიძახოდით უბედურდება, ვერ გააკეთებ, ცუდად კეთდება და მაინც არ დაიჯერეს და ბოლოს ხელი მოაწერეს. რა თუნდა ამას ზედმეტი ის რომ ფული აი გაღებული და შენი კონკრეტული თანამშრომლები ფულს იღებენ. მაშინ როდესაც ისტორიულად არ მახსოვს, მე რუსთაველის ქუჩა დატბორილიყოს, რაცა უნდა სტიქია ყოფილიყო, გალაქტიონ ტაბიძე და უამრავი ქუჩა იყო ქუთაისში 4-5 ადგილი, ეს იყო ფოთის ქუჩა და რამოდენიმე ადგილი, სადაც პრობლემა სულ არსებობდა, მაგრამ რო გაარემონტე, მილიონები გადაყარეს სამიაგრო სისტემის გამოცვლაში, გზები გააკეთე, ახალი და დღეს ზარზეიმით გახსენეს და სწორედ ის ქუჩები დაგეტყვირა, საშუალო დონის დაგეტყორა, საშუალო დონის კურის დროს, რა ქვია, წვიმის დროს, რა თუნდა ამას ზედმეტი ამბავ რომ კორუფცია, შენთან და კონკრეტული სამსახურები ვერ მართავენ ამას და ფულს იღებენ, ხო? ეს უშუალოდ შენია კორუმპირებული ადამიანების ადგილი არ უნდა იყოს, მაგრამ ეს იმ თანამშრომლების ბალი კი არა, ვინც ზედამხედველობდნენ. ეს იყო კონკრეტული მაღალი თანამდებობის პირების ბალი, რომელიც უშუალოდ იყვნენ ამ კორუფციაში ჩართული, რომლებიც უშუალოდ ფარულობდნენ ამ ყველაფერს და შედეგით სახეზია. მიდიოდა მუდმივი გამართლება ამ ყველაფრისა. მოძახილი რომ ნაცარსი, თვაში ნაცრი შეყვა, უნდა შეიცვალოს ყველაერად და ესე გაგრძელება არ შეიძლება. ქუთაისი კიდევ უფრო დაიცლება თუ ასე გაგრძელდება. მართით თქვათ რა გეგმები გაქვთ? ეს ადამიანები დაკარგავენ სამსახურებს, ამ ადამიანებს პასუხისგებაში მისცემენ, ყველას თავისი პასუხი მოეთხოვება, თქვენი გუნდი ერთიანად მხოლოდ საკუთარ თავს მოიაზრებს თქვათ იმისათვის რომ მიხედოს ქალაქს და ყველაფერი თავის ადგილას დადგეს. როგორ ხედავთ ამ ყველაფერს? მე პირველ რიგში რაც არის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეხლა არის ადამიანები აიპებში განსაკუთრებით, რო შეხვიდეთ ეხლა და ყველა თანამშრომელს დაუძახოთ ერთად და შეკრიბოთ თათბირიმი და ჩავატარო და შევხვდეო, დასაჯდომი ადგილი არ ექნება, ადამიანებს არ აქვს იმდენი ადამიანია, ცოლის ნათესავია ეს, ახლობელი, ბიძაშვილი, მამიდაშვილი, ყავისმცველი, მომდუღებელი, კვერცხისროლელი, საღებავისროლელი, მაგინებელი ოპოზიციის, Facebook კომენტარების და 1000 რამ შემიძლია ჩამოთვალო. ესეთი ადამიანების ადგილი რო არ არის ეხლა თვითმმართველობაში, ამაზე შევთანხმდეთ. მაგრამ არიან კიდევ ერთხელ ძალიან ბევრი პროფესიონალი ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა. სხვათა შორის მე როდესაც გუბერნატორის მოადგილე ვიყავი, პირველი მოადგილე ვიყავი, მე დაახვდნენ იქ ადამიანები, რომლებიც პროფესიონალები იყვნენ და წლების განმავლობაში თემურ შაშიაშვილის პერიოდიდან მუშაობდნენ და თავის საქმეს გადასარევად აკეთებდნენ და დღესაც მუშაობენ ეს ადამიანები. მაშინ თუ ეს ადამიანები წარმატებულები, ეფექტურები იყვნენ და უამრავი წარმატებული პროექტები მათი დამსახურებით კეთდებოდა და მათი უშუალო მონაწილეობით, დღეს რა დაემართა ეს უნარები დაკარგეს? არა. კონკრეტულად კიდევ ერთხელ ამ უნარებს არავის არ ჭირდება ეს პროფესიონალიზმი, დღეს ჭირდება ვინ უფრო კარგად დაუწერს სტატუსს და პირველი მე მინდა გითხრათ და ეხლა წინასწარ მინდა ვთქვა რომ პირველი გადაწყვეტილება იურიდიულად არ ვიცი ალბათ შიდა განაწილში რაც იქნება მერის თანამშრომლებს უნდა ეკრძალოთ მერის პოსტების დალაიქება, გაზიარება და კომენტარები, დადებითი კომენტარების მიცემა. მე რო არ დამაბალონ, უარყოფითი კომენტარი რამდენიც უნდა იმდენი წერონ, კიდევ ერთხელ და შენიშვნები და ასე შემდეგ. წერონ და იკითხოს ხომ არ არა, რატო? პირიქით, მერის თანამშრომლის საქმე არ არის მერის დალაიქება და რა ლამაზი ხარ, შენ და შენაერი მერი და შენაერი დიდი კაცი ჯერ არ ყოლია ქუთაისო, ეს არის ქუთაისლების შესაძლებელი. ერთ წელიწადში ჩვენ გვაქვს კიდე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და მე აი ამ ყველაფერს, რაზეც ეხლა ვილაპარაკეთ, წავდგები კიდე ახალი როგორც მერის რანგში, ზუსტად ერთ წელიწადში ქუთაისლების წინაშე და არაფერში არ მჭირდება მე შუამავლები არც თანამშრომლების ლაიქებით და არც კიდე ერთხელ ოპოზიციის რამდენიც უნდა თავის პოლიტიკურ შეხედულებებში ყველა თავისუფალია და ღმერთმა მშვიდობაში მოახმარო და შეხედულებები თავარია ყველა ადამიანმა მერიაში აკეთოს თავის საქმე. ყველაფერი უნდა იზომებოდეს შედეგით. როდესაც კიდე ერთხელ ადამიანები არიან პასუხისგებელი რაღაც კონკრეტულ პროექტზე, ის პროექტი უნდა ჩაბარდეს დროულად, უნდა გაკეთდეს ხარისხიანი და ეს ბოლოს
ბოლოში უნდა მოიკითხო. უნდა გაიწეროს გრაფიკი და ამას აქ ეტაპი, რომ თანდათან შუაგზაში უნდა გამოასწავლო ეს შეცდომები და არა ბოლოს, როდესაც საქმე გაფუშტება და შეუძლებელი იქნება გამოსწორება, ვინც და დარწმუნებული ვარ კიდევ ერთხელ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის ესეთი ადგილობრივ თვითმმართველობაში, ვინც მუშაობს, ვინც მართლა შეუძლია, ვისაც ვიცნობ, ვისაც არ ვიცნობ, კიდევ დარწმუნებული ვარ, რომ იქნებიან ამ რესურსის თქვენი მატარებელი და კონკრეტულად ყველა უნდა ჩავთო ჩვენ, არა მარტო ის თანამშრომლები, არამედ გარედანაც საზოგადოებრივი ახალგაზრდები განსაკუთრებით უნდა მოვიზიდოთ წარმატებული ეს ადამიანები, რომლებიც ამთავრებენ უნივერსიტეტს, შესაძლებლობა ხომ უნდა მივცეთ ამ ცოდვის გამოყენების, ხო? სადღაც ხომ უნდა მივცეთ პერსპექტივა გამოყენებისა და ეს რესურსი, ეს ენერგია უნდა გამოვიყენოთ და ჩავთოთ. ჩვენ უნდა შევქმნათ ქუთაისისათვის ორიენტირებული ხელისუფლება, რომელიც ორიენტირებული იქნება ქუთაისის პრობლემების მოგვარებაზე, იმიტომ რომ ქალაქში ისეთი ძიმე სიტუაციაა, დღეს ძალიან ბევრი ესეთი მნიშვნელოვანი ადამიანის ცოდნის გამოყენება. ჩვენ არ გვაქვს რომ ეს ცოდნა და გამოცდილება, რომელიც ძალიან ბევრი ადამიანს ამ ქალაქში აქვს, დავკარგოთ, იმიტომ რომ სხვანაირად ამ ქალაქს ვერ გამოვიყვანთ ამ ძიმე მდგომარეობიდან, რომელიც კი, პროფესიონალები ჩავთოთ, ახალგაზრდები, რომლებსაც სურვილი აქვთ ამ ქალაქში დარჩნენ და ძალიან ბევრი ჩამოთვია და უფრო მეც გეტყვით, ჩემგანაც ახალისებული თავის დროზე ადამიანები დღეს რო გადახედოთ პოლიტიკური სპექტრის, სხვადასხვა ოპოზიციური სპექტრის ლიდერებიც არიან და ძალიან ვამაყობ ამით. ხომ ადგინანიათ? არა, რატო? ძალიან არა, რა მნიშვნელობაა. მაგას ვიძახ, ძალიან ვამაყობ ამით, რომ კიდევ ერთხელ ძალიან ბევრი ახალგაზრდას მივეცით თავის დროზე შესაძლებლობა, რომ დღეს წარმატებული ადამიანები ყოფილიყო. გასაგებია, თქვენი მერობის შემთხვევაში ძალიან ბევრი და ვერ გავაკეთეთ და გული ამას. ქუთაისელის კავშირი თქვენთან როგორი იქნება? მათი ჩართულების აუცილებლობა ქალაქის მართვისა და ქალაქის განვითარების საქმეში როგორი იქნება? თქვენ როგორ ხედავთ და რამდენად აუცილებელია და მოუწოდებთ მათ აქტიურობისაკენ? გარდა იმისა, რომ თქვათ მჭირი ახალგაზრდები ჩაერთონ, გარდა იმისა, რომ თქვათ პროფესიონალები თავთავის სამსახურებში მივიდნენ და იქ იმუშაონ და საქმე გააკეთონ ძალიან მაღალ დონეზე. საქმე არის თვითონ ქუთაისელი არ არიან ძალიან აქტიურები. არ არიან და გეტყვით რატო არ არიან. დღეს ხელისუფლებას უყვართ და ადრეც უყვართ და სულ უყვართ და ამის თქვა, რომ აი ქუთაისლები არ არიან აქტიურები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც შენ გაქვს პროექტები და მიდიხარ რაღაც შეკრიბა ფორმალურად და თვითონ რაღაც აზრი გაინტერესებს და არჩევნებისა რაღაც ბიუჯეტის თვითონ შედგენის იტყვი, რომ დავით შეკრიბავს საჯარო მოხელებს და გავითვალისწინე აზრი და ასე შემდეგ. თუ ქუთაისლებს არ ექნა რეალური შეგრძნება იმისა, რომ მათი აზრი რეალურად არის ასახული გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რეალურად კონკრეტულ პრობლემებში შეიცვალა რაღაც მათი შეხედულების გამო, რა თქმა უნდა, ეს ადამიანები იქნებიან ინერტული. დღეს ეს იმედგაცრუება სწორედ ამაშია, რომ მათი აზრი არავის არ აინტერესებს. ჩვენ უნდა შევქმნათ ეს პროგრამები და კონკრეტულად, როდესაც მიხვალ და შეხვდები მაგალითად აღმაშენებლის ქუჩის მოსახლეობას, თავისუფლების ქუჩის მოსახლეობას, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თბილისის ქუჩა იქნება ეს თუ სხვა, ამ ადამიანებს რომ მოусმენ, ყველაფერი შეიძლება ვერ ასახო და გაითვალისწინო, მაგრამ უნდა უთხრა, რომ აი ეს გავითვალისწინეთ, ეს ამის გამო ვერ გავითვალისწინეთ, ამის რესურსი არ აქვს და ვერ გავაკეთეთ, ეს მიგვაჩნია, რომ არასწორია თქვენი ხედვა და ამ ადამიანებს, როდესაც ექნება ჩართულობა, აბა ნახეთ თქვენ პროგრამა კორპუსი სადაც სადარბაზოები ჩვენ დავიწყეთ ეს პროგრამა და ჩვენ დროსაც ზუსტად ვიცი მაშინ რამხელა ჩართულობა იყო და მოთხოვნა რიგია და დღეს სამი ამ ხელისუფლებამ ის გააკეთა რომ როდესაც ადამიანები სადარბაზოების მოწესრიგებას ითხოვენ უამრავი თავის ეზოების 3 წლიანი რიგი აქვს 3 წლის მერე უნებიან გააკეთონ იმდენად არა კომპეტენტურები არიან და უხარისხოდ აკეთებენ ამ ადამიანების ჩართულობა არის სწორედ მან ძალიან მაღალი ხო და თვითონ ვერ აუდიან რატო იმიტომ რომ ის კონკრეტულად აინტერესებთ ხო და მათ ეხებათ ეს პრობლემები ამიტომ ჩვენ უნდა შევქმნათ ეს პრობლემები და როდესაც რაღაცას ვაკეთებთ ჩვენ უნდა არა პროექტები როცა იწყება უნდა მივიდეთ და უთხრათ აი რა გაწუხებთ თქვენ რა შეცვლიდით იმიტომ რომ იმ ველობილიგზე მათ უნდა იარონ იმ გზაზე თვითონ უნდა გააკეთონ იმ ქუჩიდან თვითონ უნდა შევიდნენ ხო სახლში შეიძლება ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს ძალიან მაგარია და კაბინეტიდან სურათზე დახატული კარგია მაგრამ რეალურად ეგ არის ქალაქის მერი ყველგან უნდა იყოს იქ სადაც საჭიროა რა თქმა უნდა ეხა რა თქმა უნდა ეხა ეს პირველი ხო არ არის კიდევ ერთხელ ვამბობ ჩვენ ბევრი ამ გავკეთებია და მე ვამაყობ რომ ქალაქის ცენტრალური ნაწილი იქნება სათაფლის ღვინე იქნება პრომეთეს ღვინის ეს სანაოსნო ნაწილი იქნება ბაგრატის რეაბილიტაცია პარლამენტის შენობები 24 საათია რეჟიმში თვითონ გუბერნია მთლიანად ჩართული იყო ამაში ძალიან ბევრ ადამიანთან მე მარტო არ ვიძახე 24 საათი მუშაობდნენ კონკრეტული ადამიანები თელიმერეთში გამგებლების დამადობით და ესე კი არის რომ 5 საათს მერე რო ნახავთ მანქანას და ადამიანს ჩინოვნიკს ვერ ნახავთ ჩაბატკულას განსაკუთრებით და ბუხრიანი კუპეებიდან სათეძელოთი უყვართ ხოლოდ ის ბიუჯეტის ხარჯზე გაშლის უფრაზე ქუთაისს ათეძელოს თქვა ქუთაისს უნდა შრომა და ამ პროექტებს გაკეთება კიდევ ერთხელ ძალიან ბევრ ამის დღევანდელი გადასახედიდან სულ სხვანაირად გავაკეთებდი რა თქმა უნდა
ამის გადაფასება ჩვენ მოვახდინეთ და კიდევ ერთხელ ჩვენ უნდა ვიყოთ იქ სადაც არის. რა თქმა უნდა, იქნება ოთახში სამუშაო დოკუმენტების გაცნობაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კონკრეტულ ბიუჯეტის მიღების დროს ძალიან ბევრი და რაც თავარია, ჩვენ უნდა შევქმნათ ქუთაისის მერსა და საკრებულოს შორის უნდა იყოს დებატები. დღეს საკრებულო, რომლის წევრის და ფრაქციის თავმჯდომარე გახლავართ უკვე მე რამდენიმე წელია, იქცა ნოტარიული ბიუროთ და ჩვენ იმიტომ არ დავდივართ, აზრი არ აქვს იქ. ამიტომ კიდევ ერთხელ მე ვაპირებ როგორც ქუთაისის მერი ვითანამშრომლო საკრებულოსთან, თუნდაც იმ რადიკალურად განსხვავებული აზრის მქონე დეპუტატებთან, რომლებთანაც თქვა მე სერიოზული ღირებულებითი სხვაობა მაქვს. არ დადიხართ იმის გამო რომ აზრი არ ახლა არ ვიცახ, ახლა მე ეს არის თვითმმართველობის ბრალი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ რასაც შემოიტანს ქუთაისის მერი ხელს უწევენ საკრებულოში ნოტარიულ ბიუროს და ჩვენი 4 დეპუტატი ყავს ნაციონალურ მოძრაობას და 2 ევროპულ საქართველოს, რა თქმა უნდა, ამაში ფიზიკურად ვერ მონაწილეობთ და ხელს უწყობთ და თვითონ გარემო არის. კიდევ ერთხელ როცა ყვერც გესვიან, როდესაც არ არის ეს გარემო და რაც შენ არ უნდა თქვა, ჩვენ მაგალითად პირველ წელს 33 ინიციატივა წარვადგენთ ქუთაისის თვითმმართველობაში და არც ერთი არ განხილულა. მე ამას ვიძახი, რომ მე მიმაჩნია, რომ თუნდაც ამ ღირებულებითი სხვაობის მქონე დეპუტატებსაც არ არსებობს ადამიანი, აქტიური ადამიანი, რომელსაც ამ ქალაქისათვის ღირებული მნიშვნელოვანი წინადადება არ ქონდეს, რომელიც მისაღები იქნება. ჩვენ უნდა ვეძიოთ არა განსხვავებები, დაპირისპირებები, არამედ საერთო შეხების წერტილები და მაგრამ უნდა იყოს პოლიტიკური დებატები, ყველა საკითხზე, ყველა პროექტზე მნიშვნელოვანი და არა მარტო საკრებულოს თემაზე, კომისიაზე დღეს რომ მიხვიდეთ, არც თქვენ არ დადიხართ ჟურნალისტები, რატო არ არის საინტერესო, არ მიდის იქ განხილვები, მოდის ვიღაც საშუალო დონის ჩინოვნიკი მოიტანს რაღაცას გავამატანა ეს მერმაო, აუწევენ ხელს ესე და მოდის. ეს ყველა თემა უნდა იყოს კიდევ ერთხელ ვამბობ დებატების და ის პროცესი რაც არის საკრებულოს ფუნქცია, საკრებულოს ფუნქცია რა არის? ბუნებრივად შეიძლება ერთი წლის განმავლობაში მე პირადად როგორც ქუთაისის მერს მომიწევს აბსოლუტურად სხვა პოლიტიკურ გუნდთან თანამშრომლობა და მე ეს არის გონია რომ არის ძალიან კარგი. ეს იქნება შანსი ქუთაისისათვის და ადუღდეს პოლიტიკური ცხოვრება და საკრებულომ შეასრულოს რეალურად ის ფუნქცია რომელიც მას კანონით აქვს. ეს არის პოლიტიკური ზედამხედველობის ფუნქცია, ეს არის ყველა პროექტზე ბიუჯეტის ხარჯვაზე, IP-ს და ამ უბედურებაზე რაც ხდება ქვეყანაში, ამაზე ზედამხედველობის ფუნქცია და არ იყოს ნოტარიული წესით, იმიტომ რომ სულ ვამბობ რომ ერთი ნოტარიუსის ხელმოწერა 2 ლარი და 70 თეთრების და უფრო იაფად დაგვიждდება ნოტარიულად დავამოწმოთ ეს ხელმოწერები, ვიდრე მთელი საკრებულოს აპარატის შენახვა. კიდევ ერთხელ მე ბოლო ერთ წინადადებაში ვიტყვი რომ მე მინდა უთხრა ყველა ქუთაისეს, ყველა პოლიტიკური პარტიის მხარდაჭერს განსაკუთრებით ოპოზიციიდან, რომ ნუ გავიმეორებთ 2018 წლის შეცდომას და ნუ მივიყვანთ ამარჩევნებს მეორე ტურამდე, როდესაც შეგვიძლია პირველ ტურში დავამთავროთ. ივანიშვილის რეჟიმი ეს უბედურება რაც ქუთაისში ხდება, იმიტომ რომ მეორე ტურში მაინც მოგვიწევს ჩვენ ყველას ერთად დგომა, ამიტომ მე მინდა ვიყო და ვაპირებ ვიყო ყველა ქუთაისელის მერი, ქუთაისის ინტერესების გამტარებელი მიუხედავად ამ ადამიანების პოლიტიკური შეხედულებისა. დიდი მადლობა ბატონო გიგა, გიგა შუშანია, გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია ქუთაისის მერობის კანდიდატი დღეს დასრულდა პოლიტიკური რუკა ამით აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს უკვე ხვალ საღამოს 19 საათზე სხვა სტუმრებთან ერთად მე ნინო ნებიერიძე ვარ და დარწმუნებული ვარ რომ მხოლოდ საინტერესო ეთერი გვექნება